როგორია ბათუმში და ზოგადად აჭარაში მოპედებით სარგებლობის კულტურა და უსაფრთხოების წესები რამდენად იცავენ მოქალაქეები დაწესებულ რეგულაციებს ამ საკითხებით ჩვენი მოქალაქე ჟურნალისტი ანი ხონელიძე დაინტერესდა სანამ მის მიერ მომზადებულ სიუჟეტს ნახავთ მანამდე თავად ანას გავესაუბროთ მოგესალმები ანი ანი მოგესალმები ჩვენ ორივე პრინციპში მოპედების მოყვარულები ვართ და შეიძლება დაინტერესდი ამ თემით ეგ გითხარ ანუ საკმაოდ ხშირია სახიფათო გასწრებები ავარიები და ასე შემდეგ მოპედების მსხვილ ები ყოველთვის აღმოჩნდებიან ხოლმე რატომღაც ცირე მასაკის ბავშვები, ანუ 16 წელს ქვემოთ ბავშვები და ამიტომ გადავწყვიტე თვითონ მსხოლებისთვისაც მეკითხა აზრი. ანუ რამდენად ითვალისწინებენ ესენი აკრძალვებს, ასაკობრივ აკრძალვებს და ასე შემდეგ. ანუ შენ თავად თუ დაქხავს. არა. რამდენად ახალგაზრდა, ანუ შენ ახსენე რომ ძალიან ახალგაზრდა მოპედის მსხოლები, ანუ მეახლოებით ასაკის ადამიანებია. მოპედის მართვა შეუძლიათ 16 წელს ზემოთ ადამიანებს, მაგრამ ანუ შენ გაქვს საუბარი უფრო პატარა ასაკის ბავშვებს დაყავ და ამას არანაირი კონტროლი არ აქვს, როგორც გავიგე. როგორც გავიგე, არც ისე დიდი კონტროლია. შენ შეგვიძლია სიუჟეტი ნახოთ, რომ ეს ანი ჯერ არ გვაქვს სიუჟეტი სამწუხაროდ ავტოსაგზაო შემთხვევებში მინდა გითხო რამდენად ხშირია თქვათ მოპედის მძღოლების მიერ სხვადასხვა ავარიებში მოხვედრა და თუ არიან ძირითა შემთხვევაში დამნაშავეები მოპედები მე თავად გავხდი ერთხელ ავტოსაგზაო შემთხვევის მომსწრე და როგორც წეგან გითხარით 16 წელზე ნაკლები ასაკის ბავშვი მართავდა მოპედს და ანუ უმეტეს შემთხვევაში მძღოლები ანუ მძღოლების და მოპედის მძღოლების კავშირი არის აფერხებს მოძრაობას მოპედი, ანუ მარშრუტკებს, ტაქსებს და ასე შემდეგ. ჩვენ მე გავესაუბრე ტაქსის მძღოლსაც და მანაც მითხრა რომ საერთოდ არ ითვალისწინებენ არანაირ წესებს, ანუ თვითონ მოპედის მძღოლსაც ვკითხე რა წესები არსებობს ხო და ანუ არიციან რა წესები მოქმედებს მოპედის მძღოლებზე. რას ვიხილავთ ეს ვიდეოში და დავიანოს. გარდა ამისა ანუ დღეს გავამკითხე ასე მძღოლიც, ანუ მოპედ თვითონ მოპედის მძღოლიც, გავიგე ანუ მოქალაქეების აზრი, რამდენად აფერხებს მოძრაობას, რამდენად ხელს უშლის მოსახლეობას, მოპედები, ანუ რა დადებითი და უარყოფითი თვისებები აქვს მოპედს. ანუ ზოგადად ანი რო ვისაუბროთ ან შობლის პასუხისმგებლობაზე რო ვისაუბროთ, რა როლი ეკისება ამ სიტუაციაში შობლს? ანუ უნდა უყიდონ თუ არ უნდა უყიდონ? თუ ამაზე უკვე შევთანხმდით რომ 16 წლამდე ბავშვებს არ უნდა ყავდეს მოპედი, მაგრამ ამ სიტუაციაში როგორ უნდა აკონტროლოთ ბავშვები? ანუ შობლები ხელს უწყობენ იმის მაგრამ რომ ხელი შეუშალონ ცირეწლოვან ადამიანებს მოპედის მართვაში. მე ვესაუბრე დღეს ხელოსანს, რომელმაც ამიდასტურა რომ შობლებს თავად მოჰყავთ ბავშვები და ყიდულობენ მოპედებს და რის შემდეგაც ხშირად ხონიათ შემთხვევა, როდესაც მალევე მიუყვანიათ იგივე მოპედი ხელოსანთან შესაკეთებლად. ანუ უკვე დამტრეული მოპედი. ანუ კიდევ შესაკეთებლად მიყავს რომ ისე დაჭდეს და ისე მართოს მოპედი. კარგი, შეგვიძლია რომ სიუჟეტი ვნახოთ მე მგონი და შემდეგ შევაგრძელებთ საუბარს ანისთან მის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. ეხლა საუბარს საინტერესო მედაბესის განსაკუთრებით გაინტერესებს კი ამდენმა მოპედის მძღოლების სამყაროში. სადღაც გარკვეული ხარ თქვენ ამი დაწესებულ წესში? რა თქმა უნდა, გარკვეული ვარ, იმიტომ რომ ამ მოტოციკლს ჭირდება ჩვეულებრივად მართვის მოწმობა, როგორც სხვა დანარჩენ ტრანსპორტს, როგორც მანქანას, ასევე მოტოციკლს ჭირდება იგივე მართვის მოწმობა ა კატეგორიის თეორიას იგივე ვაბარებ, როგორც მანქანას და იგივე წესები მოქმედებს ჩემზე, როგორც მანქანაზე. რამდენად დიდია საფრთხე წესების უგულებელ ყოფის შემთხვევაში? მოტოციკლზე საფრთხე არის სავალალო. მოტოციკლზე უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, ძალიან ფრთხილად უნდა იყოს და დაიცვა ყველანაირი წესი. აი როგორც მანქანაზე სუსაფრთხების ღვედის ტარება აუცილებელი, ისევეა ჩაფხუტის ტარება აუცილებელი. მერსია თუ არა ის ფულადი ჯარიმები, რომელიც დაწესებულია წესის დამღვევებისთვის? მე ვფიქრობ, რომ ნასვამდგომარეობაში ვინც მოტოციკლზე ჯდება, იმას ჩამოართონ უნდა საერთოდ არა 6 თვით, არამედ 1 წლით მართვის მოწმობა. და არ უნდა მიცენ უფლება კიდევ 1 წელი რომ გაიაროს, იმიტომ რომ თვითონ მის თავს იღუპავს, ხუპავს სხვასაც. ესეთი შემთხვევა თუ გახსოვთ, როცა 16 წლამდე ასაკის ახალგაზრდას თავისი მშობლის თანდასწრებით წაუყვანია მოპედი. მშობლების ერთად მოყავენ და მშობლების ერთად მიყავენ. მარტოს მოდიან, მიდიან და არანაირი პრობლემა არ არის. უმეტესად მოდიან ბავშვები, რომელიც ასაკი არის 15-16 წლამდე. მაგერი ინტერვიუ ხშირად და მოდიან, კი უკეთებ და უშვებ.
მოპედებზეც იგივე წესები მოქმედებს, რაც მოტოციკლის მძღოლებზე? სამწუხაროდ მოპედებზე საერთოდ არანაირი წესები არ მოქმედებს, იმიტომ რომ მოპედებს შეუძლიათ იარონ როგორც ველოსიპედი, შეუძლიათ ტროტუარზეც იაროს, შეუძლიათ ტრასაზეც იაროს და ამიტომ ძალიან ცუდად ადიან მოპედები. არიცის გზის წესი, არიცის მას არანაირი მართვის მოწობა არ ჭირდება, არაფერი არ ჭირდება მას, უბრალოდ ყავს მოპედი დაჯექი იარე. არანაირი ასაკის შეზღუდვა არ არის სამწუხაროდ და არაფერი. უბრალოდ ამასენა დააჯარიმეს. ერთადერთი პირველი ჯარიმა ვინც მიიღო მარცხენა ზოლში სიარულისთვის, მეტი არაფერი. რა ასაკიდან შეუძლიათ მოპედების მართვა ახალგაზრდებს? მოპედების მართვა 16 წლიდან შეუძლიათ, მაგრამ სამწუხაროდ 12 და 13 წლის ბავშვებიც დადიან მოპედებით, ისე რომ პატრულსაც ჩაულიან, არც აჩერებენ, არ ჩენიშნას აძლევენ და აი საერთოდ არანაირ წესები არ მოქმედებს. არა და ეს არიან გზის ნაწილი, რომელიც ქმნის ძალიან დიდ საფრთხეს. ზირთად ეს საფრთხეს ქმნიან ბავშვები. და ძალიან ცუდია ეგ. მე მინდა მშობლებს ვიმართო, რომ ბავშვებს ნუ დააჯეთ მოპედებზე. ოროლი უზიან, პატარა ახალგაზრდა ბაღნებია 15 წლებისა, რომ ის საშინელება. ძროსლები კარგად არიან, პატარები ოროლი ერთად და სამი წარიან ზეთ მოტოციკლეზე. პირადად მე ნამდვილად დისკომფორტი არ მექნება არანაირად. პირიქით მიმაჩნია, რომ ძალიან უსაფრთხო და ძალიან კომფორტული ტრანსპორტია. რამდენად იცავენ ამ უსაფრთხოების წესებს? საკმაოდ იცავენ. ნუ მე პირადად პრობლემები არ შემქმნია არასოდეს. სამიჯდომა შეიძლება? კი. აიდან მოიტანო შეიძლება? აი კანოში აზერია. ანუ პატრულთან არ შექმნიათ პრობლემას? 3-ზე და 4-ზეც არა. 3-ზე არა, მაგრამ აი მარჯვენა კუთხეში თქობასთან დაკავშირებით კი. მარჯვენა კუთხეში თქო? ო, ანუ სავალი ნაწილი არ არის ხმენიო და ანუ აკუთხანის გადაგვიწეს. აი ბოლო კადრი საკმაოდ დამფიქრებელია, სამი ადამიანი ნამდვილად ვერეტევა მოპედზე. თუ იცი როგორ უნდა იყოს რეგულაცია და როგორ ფიქრობ, თუ შეხედე სხვა გამოცდილებებსაც, უნდა იყოს თუ არა მართვის მოწმობები დაწესებული და უნდა იყოს თუ არა ჩაფხუტი, ან როგორი იქნება შენი რეცეპტი ამ შემთხვევაში? ანუ ჯარიმები ჩემი აზრით არის საკმაოდ მცირე. ანუ ეს განაპირობებს ვარია ჯარიმა ჩაფუტის კონის შემთხვევაში და პლუს ამას მოძრაობის ნებისმიერ ჯარიმა უკეთ 10 ლარით განისაზღვრება. და ეს განაპირობებს ალბათ იმას წესების უგულებელ ყოფას, ანუ არ აქცევენ იმდენად დიდ მნიშვნელობას, რახან ჯარიმა ანუ დაბალია. ჩემი აზრით უფრო მეტი რო იყოს ჯარიმა, უფრო გაითვალისწინებენ. ან აკრძალვა რო იყოს რაიმე წესების დარღვევის რამდენჯერმე გან მეორების შემთხვევაში, რომ კიდე არის მოპედის ძღოლი ამ შემთხვევაში და ნუ შენ თუ ხედავ ამ საფრთხეს. ანუ მე ჩემი დაკვირვებთ ძალიან აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში დაახლოებით ალბათ 1-20 წლის განმავლობაში ძალიან გამკაცრდა მოპედების მიმართ საპატრულო პოლიციის ჯარიმები, იმიტომ რომ მე ერთხელ გამავრთხილეს, მითხეს რომ ანუ ჩაფხუტის გარშე არ უნდა ვიმოძრაო და პლუს ამას მარჯვენა უკიდურეს ზოლში უნდა ვიმოძრაო თუ მინდა რომ არ დამაჯარიმონ და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ესეც ერთ-ერთი კულტურის ნაწილია, იმიტომ რომ ძალიან ხო ძალიან ძნელია და ალბათ ძალიან სავალალო შედეგი, იმიტომ რომ საკმაოდ დაუცველი და ძალიან პატარა ტრანსპორტია, რომელსაც საკმაოდ მაღალი სიჩქარის განვითარება შეუძლია, საათში 60 კილომეტრი, რაც თუ ისე დაბალი სიჩქარეა, ასე რომ სფერო ზოგადად ახალია, ნუ ჩვენთან ახალია. მაგრამ საკმაოდ პრაქტიკული ტრანსპორტია, ყველა რომ მოპედით დადიოდეს, ალბათ ამ ქალაქს ძალიან განტვირთავს საცხოვრებელს. კი ბატონო, მაგას შეთანხმები, ანუ საბოლოო შეჯამება როგორია და შენ რჩევები როგორი იქნება ამ მშობლებისთვის, კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ, საინტერესოა. ანუ დადებითი თვისებები რა თქმა უნდა აქვს მოპედის მართვას, მაგრამ ანუ რისკი დიდია თანხმდებით ყველანი. უბრალოდ ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ გავითვალისწინოთ წესები და ნუ ყველაფერი. ის ამას ასაკიც უნდა დავიცვათ 16 წლამდე. დიდი მადლობა შენ ჩვენთან სტუმრობისთვის.